კიდევ ერთხელ ვიმეორე, ბოლო წუთია შეიძლება იგივე ცველები და ჩადიან კიდეც ხიზანიშვილიც, კალაძეც, ასათიანიც, ყველა საჯარ იმოშია, ნახოთ ახლა უნდა იბრძოლონ, ბოლო ბურთია პირველ ტაიმში, შეიძლება ეს ასე ვთქვათ. Magali ჩაწოდება, ბძოლა ბურთისებს კალაძემ და არტყა ახლო მანძილიდან. Შემდეგ არა ჯარიმა არის როგორც ჩანს. Და 11 მეტრიანს ნიშნავს. Და აგდებს გუნდის კაპიტანს. Მართლა ვერ დავინახე. Მინდა ვქვა განმეორებით ხელზე მოხდა იმ საჯი ძალიან კარგად აღნიშნავს. ძალიან კარგად და ნათლად აღნიშნავს საჯი რა მოხდა. Წითელი ბარათი პიროიას. ძალიან კარგად ჩანდა ყველაფერი და 11 მეტრიან მანამდე გოდით კობიაშვილის დარტყმას დაველოდო და შემდეგ ნახოთ განმეორებით ეპიზოდი თუ რა მოხდა. ლევან კობიაშვილი და მეკარე მიკელ აქსალუ. აგარანერ თამაში აღარ გაგრძელდება თუ პირდაპირ არ გავიდა გოლი. დარტყმა და 1-0 კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი შეხვედრის პირველი ნახევრის ბოლო წუთზე ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი გოლი, მსგავსი გოლი აუცილებელია ყოველთვის. როგორც არ უნდა გავიდეს ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, ვერ ვიტყვი რომ იდეალურად შეასრულა კობიაშვილმა პენალტი, მაგრამ თავი იგი კარის ბადეში აღმოჩნდა. უცხოვენ სათადარიგო ფეხბურთელები და აი პირველი ტაიმის დასრულება დრო ჭირდება, აი განმეორებით და მე მგონი მართლა მოხდა, აი კალაძეც ძალიან სწრაფად აღნიშნავს კიდევ ერთხელ თუ არის შესაძლებელი, აი იქ ძალიან კარგი, დიდი მადლობა ყველას. კი, ხელზე მოხდა, ხელით ითამაშა, ხელით როგორც მიდიოდა კარის მიმართულებით, მიდიოდა თუ არა რთული სათქმელია ეს ბურთი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ იყო ხელით თამაში და აქედან გამომდინარე სწორედ ამის გამო დაინიშნა კიდეც 11 მეტრიან კობიაშვილი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გატანილი გოლის ავტორი მეორე ტაიმში 10 ფეხბურთელით იქნება ესტონეთის ნაკრები და ფსიქოლოგიური თვალსაზრისით დღეს გამარჯვება არის აუცილებელი. ესტონელების ერთ-ერთი იშვიათი იერიში მეორე ტაიმში. მარჯვენა ფრთიდან ცდილობენ ისინი შეტევის წარმართვას. გაწოდება და 1-1. ერთხელ გადავიდნენ მეორე ტაიმში ესტონელები მოედანზე და გაიტანეს. ერთხელ გადავიდნენ ჩვენს ნახევარში 82 წუთია. ახლა მანძილიდან თავით თუ არ ხვდები, ეს იყო ერთ კამსი. მეტელი ბარათი. ხო მანძილიდან მას მისცეს დარტყმის საშუალება და მანაც გაიტანა. პირველი გოლია მისცეს ნაკრების შემადგენლობაში. გუგუას ნაცვლად შემოვიდა კაშია. ასო ამჯერად მერებაშვილმა ჩაწოდება. კიდევ ერთი შანსი, არ ვიცი რამდენია უკვე დრო დარჩენილი. ჩაწოდება, საჭირო ჩაწოდება. თავი დარტყმა. 2-1 მოიგო საქართველოს ნაკრებმა. მაინც მოახერხა მეორე გოლის გატანა. დავით სირაძე გილოცავ ყველას. არ შეიძლებოდა ალბათ დღევანდელი დღე ესე დამთავრებულიყო თემურ კეცბაიას დებიუტი. თანაც გუნდი იმსახურებდა აშკარად დღეს მოგებას და მაინც მოახერხეს გამარჯვება ბოლო წუთზე გატანილი გოლით. აი ჟინიც ეს სიმკიცეც ალბათ ძალიან კარგია სამომავლოდ ნაკრების ჩამოყალიბებისთვის. 2-1. ძალიან ძიმე იყო ალბათ, აი განმეორებით კიდევ ეს ეპიზოდი. პირველია ჩაწოდება და სირაძე ძალიან კარგად დაარტყა. დავით სირაძემ გაიტანა გოლი. ძალიან ხდებოდა გული რომ ეს შეხვედრა შეიძლებოდა ფრედასრულებულიყო. მეხუთე გოლია სირაძის ეს სანაკრებო ფსიქოლოგიური თვალსაზრისი ძალიან კარგი არის და თემურ ქეცბაია
ის ადამიანი, რომელმაც არაერთ სიხარული მოუტანა საქართველოს